ჩაგვერთოს, მაგრამ მანამდე გვექნება შესაძლებლობა გავესაუბროთ ბატონ სოსო ფხაკაძეს, როგორც გითხარით, ბიზნესმენთა ასოციაციის პრეზიდენტს. ბიზნესმენთა ასოციაციაში უამრავი, ძალიან ბევრი ქართული ბიზნეს სუბიექტის, არა მარტო ინტერესი, არამედ წუხილი იყრის თავს. შეუძლებელია დღეს ამ ვითარებაში მით უმეტეს ქართული ბიზნესის წარმომადგენლები ცალ-ცალკე ახდენენ თავიანთი პრობლემების დეკლარირებას. მით უმეტეს, რომ ქართული ბიზნესისთვის ცალკე პრობლემა უკვე აღარ არსებობს. პრობლემა სისტემურია, ქვეყნის ეკონომიკა გაჩერებულია, სულ რამდენიმე მცირე დარგი არის ისეთი, რომელიც ახერხებს დისტანციური მიწოდების და მუშაობის პირობებში თავისი საწარმოო ციკლის შენარჩუნებას და ისე ძალიან შეზღუდული რესურსით. მოკლედ, პრობლემები სერიოზულია, ბიზნეს ასოციაციას აქვს აქტიური კომუნიკაცია მთავრობასთანაც და საინტერესოა, რას ფიქრობს ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი და თავადაც მოქმედი ბიზნესმენი იმ შესაძლებლობებსა და პრობლემებზეც, რომელიც დღეს ქართულ ბიზნესს აქვს. გისმენთ ბატონო სოსო, როგორია თქვენი აზრი? აღმშვიდობისა, გიორგი, პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა ჩვენთვის. რაც შეეხება ეკონომიკას და ბიზნესს, ახლა ყველას გვისმის, რომ ამ პანდემიის გამო ბიზნესში დაბრუნდა გარკვეული პრობლემები, გამოწვევები. თვითონ მასშტაბით ის ვითარება, სადაც ახლა ვიმყოფებით, მართლაც უპრეცედენტოა. ჩვენ გვაქვს როგორც მოთხოვნის, ასევე მიწოდების შოკი, ასევე ყურადღება მინდა მიგაქცევინოთ იმ ფაქტორსაც, რომ მნიშვნელოვნად უნდა დაეცა ნავთობის გაზი და ჩვენი მთავარი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნები სწორედ ენერგომატერიალებზე არიან დამოკიდებულები და მარტო ეს რომ მოხდარიყო, ეს საგარეო შოკი ძალიან ძვარ გავლენას მოახდენდა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაზე. და ამის მომსწრენი ჩვენ გავხდით 2014 წლის ბოლოდან, როდესაც სწორედ აი ნავთობის ფასების სწრაფმა ვარდნამ გამოიწვია შემდგომ 15-16 წლებში ერთი ფაქტორიც რო ავიღოთ საზოგადოება მიწის ლარის კურსის მნიშვნელოვანი დევალვაცია, რომელმაც ნეგატიური ზეგავლენა მოახდინა როგორც ბიზნესზე, ასევე ზოგადად მოსახლეობაზე და საზოგადოებაზე. ბატონ სოსო, აქვე იქნებ რაღაც პოზიტივის დავინახოთ ამაში, ანუ ჩვენ როგორც ნავთობის იმპორტიორი ქვეყანა, ნავთობის დაბალი ფასების მეშვეობით, იგივე ახლა ბატონი ბადრი იყო ჩვენი სტუმარი, სოფლის მეურნეობის აგრარული სექტორის განვითარების წახალისების კუთხით, რომელსაც ეს საწვავი ძალიან აქტიურად ჭირდება და ფასწარმოქმნაში მნიშვნელოვან როლს თამაშობს, შეიძლება ამ კუთხით მაინც დავაბალანსოთ და უფრო მეტად გამოვიყენოთ და ჩვეულებრივი მომხმარებლებისთვისაც საწვავი უფრო იაფი გახდეს ამ ქვეყანაში. დღესდღეობით უკვე საწვავი რამოდენიმეჯერ შემცირდა, მებრივია ეს კიდევ უფრო მეტად შემცირდება, უფრო მეტად შემცირდებოდა, რომ არა ბოლოდროინდელი არის დევალვაცია, მაგრამ თქვენეთი თემა ახსენეთ, იქნებ კარგიც დავინახო და პოზიტიური ხომე, პირდაპირ გეტყვით, რომ არც სპეციფიკურად ვარ განწყობილი და პირიქით არ გამოვიცხავ, რომ ამ ყველაფერმა ჩვენ პირიქით სარგებელი მოგვიტანოს საშუალებადიან პერსპექტივაში და ახლა ორი სიტყვით შევეცდები ახსნა. ძალიან მნიშვნელოვანია ეს გარემოება, რომ ჩვენ რაღაც სოფლიო პოლიტიკურ რუკაზე იმის გამო, რომ ფიქრობ ძალიან ეფექტურად შევებრძოლეთ და ვებრძვით პანდემიას, რაღაც ჩვენი განსაკუთრებული ადგილი მოვიპოვე და როგორც ახლა რიგითი ქართველი, როგორც მე ასევე თქვენთან ნებისმიერ ჩვენთანაც ეს მართლა საფუძველს გვაძლევს პირველ რიგში ვთქვათ, რომ მართლაც გარკვეულწილად ამ ნაწილში ვაჩვენეთ, რომ გამორჩეული ქვეყანა ვართ, რამე თუ ეს გლობალური კრიზისი, რომელმაც მთლიანად სოფლიო მოიცვა, ახლა წარმოიდგინეთ, რამდენად მოქმედებს და ზეგავლენას ახდენს თითოეულ ადამიანზე, სხვადასხვა ნაციებზე და მთელ სოფლიოზე, ხო? და ამ ყველაფრის ფონზე, როდესაც ეს ნორმები ძალიან ბევრ სტატიას უკვე და სადაც ყველა საუბრობს იმაზე, რომ რამდენად ეფექტური იყო საქართველოს, ძალიან მისასალმებელია და კარგია და ეს არის ერთ-ერთი შესაძლებლობა, რომ აი სწორედ თუ ასევე ეფექტურად ჩვენ მოვახდეთ უკვე პოსტკრიზისულ პერიოდში ეკონომიკურ გამოწვევებს გავუმკლავდეთ, არ გამოვრიცხოთ, რომ ეკონომიკურ რუკაზე შეიძლება ძალიან სოლიდური ადგილი დავიკავოთ ჩვენ. გასაგებია, რომ პატარა ღია ტიპის ეკონომიკა ეს გარკვეულწილად აგვეხმარა კიდევაც, ასევე ძალიან ბევრი ადამიანი სოფლად ცხოვრობს და ესეც ამ შემთხვევაში ამ კრიზისის გადალახვის დროს გვეხმარება და დაგვეხმარება, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ შეიძლება სრულიად განსხვავებული ტიპის შესაძლებლობები გაეხსნას ბიზნესს და ეს თანდათანობით უფრო ნათლად გამოჩნდება. უბრალოდ ამ შემთხვევაში
თუმცა ბატონ სოსო შეგეკითხები და შეგიძლიათ გააგრძელოთ თქვენი აზრი ჩამოყალიბება ჩვენ მაინც ამ პრობლემების გარშემო ვტრიალებთ ბანკები მიუხედავად იმისა რომ მათაც სერიოზული დარტყმა განიცადეს მაინც სერიოზული ეს თქვა ბუფერები ქონდათ ასე ვთქვათ და მათ შეძლეს თავიანთი მდგრადობის შენარჩუნება ნუ რასაც ვერაფრით ვერ ვიტყვით ბიზნესის სხვადასხვა მიმართულებებზე რომლებიც აი უბრალოდ გაჩერდნენ იძულებული რეგულაციების შედეგად გაჩერდნენ მარტივად რომ ვთქვათ მათ თავიანთი საბანკო ვალდებულებები აქვთ თანამშრომლების მიმართ თავის ვალდებულებები აქვთ ვალდებულების სახითაც რო არ შეხედოს მის ინტერესშია რომ ეს ადამიანები არ დაეკარგოს და რო არ დაეკარგოს ფული არ აქვს რომ უხადოს იმ ადამიანს თავის ოჯახი აქვს თავის ვალდებულებები აქვს და მოკლედ ჯაჭვი არის მთელი რა შემთხვევაშიც სერიოზული ინტერაქციის გარეშე და სახელისუფლებო რესურსებისა და საერთაშორისო ფონდების გარეშე არაფერი გამოვა. რამდენად გაკმაყოფილებთ და რამდენად სწორი გზით მიდის ამ ეტაპზე საქართველოს ხელისუფლება ეტაპ-ეტაპ აი ამ გარკვეული წინადადებებისა და იდეების გაჟღერებით და შემდგომში უზრუნველყოფით უშველის თუ არა ეს დროებით სტაბილიზაციას და რა უნდა იყოს შემდგომი ეტაპი რომ უფრო პერსპექტივაზე გათვლილ წარმატებას მივახციოთ. მათ შორის გადასახადების შემცირებებისა და სხვა რაღაცეების კუთხით აი ეს მაქვს ეს აქცენტიც მინდაც რომ გქონდეთ შევეცდები ყველაფერზე გიპასუხოთ, უბრალოდ თავიდან მინდა დავიწყო, რომ საქართველოს ბიზნეს ასოციაცია პრეზიდენტული ბიზნეს გაერთიანება ქვეყანაში, ხასამდე კომპანიას ვაერთიანებთ, აქ არის პოლიცამხოლი ბანკი და უბრალოდ პატარა შტრიხის საკითხ მინდა გითხრათ, რომ საბანკო სისტემის სტაბილურობას ძალიან გადამწყვეტი და აბსოლუტურად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ზოგადად ქვეყნის ეკონომიკის სტაბილურობისთვის. ეხლა მე აპოლოგეტი არ მინდა ამ ერთი სექტორის ამ მეორეს ვიყო, პირიქით ნაჟირებას არასოდეს არ ვაკეთებს ეკონომიკის რეალური სექტორია, საფინანსო სექტორი და ასე შემდეგ. გითხარით რომ ყველა ეს კომპანია ჩვენთან არის გაერთიანებული, მაგრამ მინდა გითხრათ რომ ეხლა კარგი დღე ვერ ვიტყვი რომ ან საბანკო სისტემას აქვს ან ბიზნესს. მოდი ეხლა გადავიდეთ მეორე ნაწილზე. რასაკვირველია, მე მოქმედი ბიზნესმენი ვარ, გიორგი თქვენი იცით, ჩვენი რამოდენიმე მიმართულება არის გაჩერებული. ეხლა ეს არ არის ნორმალური ვითარება, ხო, მაგრამ ძალიან ბევრ სტატიებს ვიხულობთ, ხო, ყველანი ამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით პანდემიასთან დაკავშირებულს და ზოგიერთი ეკონომისტი, რომელიც თქვა საუბრობს უკვე პოსტკრიზისულ პერიოდში რა უნდა მოხდეს და ამ ყველაფერს ისე დასკვნის აკეთებენ, რომ ეს არ არის თავისებურti პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანი თემასთან, რაც არის როგორ გადავლახავთ ჩვენ ამ პანდემიას. საქართველოს არა მარტო მსოფლიო მთლიანად ერთ-ერთი შეიძლება ვთქვათ, რომ ჩინეთმა გადაიარა ეს პრობლემა, მაგრამ არ შეიძლება საქართველოში ველაპარაკოთ პოსტკრიზისულ გეგმაზე, რომელზეც მუშაობა დაიწყო 3 დღეში ჩვენ პრემიერთან ვიყავით რამოდენიმე ბიზნესმენი და ასევე ეკონომიკური გუნდი იყო, იქ უკვე დაიწყო საუბარი პოსტკრიზისულ ეკონომიკურ პროგრამაზე, მაგრამ ჩვენ ჯერ პიკამდეც არ მივღწევია, რასაც პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლა ჰქონდა და ეს არის გადამწყვეტი. ჩვენ არ შეიძლება თქვა 1 მაისს წარმოვიდგინოთ, რომ გაიხსნას ბიზნესები იმ პირობებში, როცა ეს პრობლემა არ არის მოგვარებული, ეპიდემიოლოგიური პრობლემა არ არის განმოხტული და ორ კვირაში ჩვენ შევიდეთ რაღაც ძალიან მძიმე ვითარებაში, როდესაც შეიძლება მოხდეს რაღაც აფეთქება და აი წარმოვიდგინოთ მარტივ შეკითხვას დავსვა, ხო, როგორ ვთქვა ჩვენ თანამშრომლებს მაშინ, როდესაც ესეთი აფეთქება ხდება, ღმერთმა დაგვიფაროს, ხო, ჰიპოთეტურად ვამბობ, მაგრამ მინდა ერთმანეთს დავუკავშირო ეს ორი რაღაც, რომ და როგორ უნდა ვთქვა მაშინ თანამშრომლებს რომ ისინი სამუშაო ადგილებზე გამოცხადდნენ ასე შემდეგ. არა, ამ პასუხისმგებლობას თავის თავზე რა თქმა უნდა ვერც ერთი ბიზნესის მენეჯერი და ხელმძღვანელი ვერ აიღებს. ამაზე არ არის საუბარი, მაგრამ თუ კი ჩვენ მოვახერხებთ ამ სიტუაციის ბოლომდე მართვას, ისეთივე წარმატებით როგორც ახლა ეს ხორციელდება, აი ამ პიკის გადალახვისა და რაღაც გარკვეული ეტაპის დასრულების მომენტისთვის მზაობა უნდა იყოს. მზაობა, ანუ იმ მომენტში არ უნდა დაიწყოს ფიქრი, იმ მომენტში არ უნდა დაიწყოს აქტიურობა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან, ბიზნესთან კონსულტაციების კუთხით და ასე შემდეგ და მით უმეტეს, როცა ეს კრიზისი ახლაც მიმდინარეობს და ეს დავალიანებები და უამრავი სხვა ფინანსური პრობლემა ახლა უგროვდება ამ ბიზნესებს. ახლა სხვა არის შესაძლებელი რაღაც გარკვეული ნაბიჯების გადადგმა ნაწილი, ალბათ მოლაპარაკებების დროს გესმით მთავრობასთან და თქვენც მიდიხართ ამ წინადადებებით. კი, რასაკვირველია. მე უბრალოდ მინდოდა ეს გამეხაზა, ცალკე რამოდენიმე მნიშვნელოვანია პანდემიასთან დაკავშირებით. მესმის, დიახ. სწორედ.
ჩვენ დაახლოებით 3-4 კვირის წინ როცა ეს ყველაფერი იწყებოდა, მინდა გითხრათ, რომ კომუნიკაცია ყოველთვის ჰქონდა ხელისუფლებასთან, ასოციაციის მთავარი ფუნქციას ეს არის. ჩვენ ეს ვალდებულება გვაქვს, რომ ვიყოთ ხიდი ბიზნესსა და ხელისუფლებას შორის ძალიან კარგად გესმით გიორგი და სწორედ ეს კომუნიკაცია ეფექტური ჰქონდა და კიდევ ამბობ ეს ვალდებულებაა ჩვენი. მაგრამ როგორც კი ეს პროცესი იწყება, ჩვენ ყოველდღიური შეხება გვაქვს ხელისუფლებასთან, ყოველდღიური კომუნიკაცია გვაქვს, არის ძალიან ბევრი ჩეთი. იქ იყო სურსათთან დაკავშირებული საკითხები, იქ იყო თქვა სუპერმარკეტებთან და ჰიპერმარკეტებთან დაკავშირებული საკითხები, რომ პროდუქცია არ გამოვრეული იყო და ყოფილიყო უწყვეტი მიწოდების ციკლი. იქ იყო ასევე თუ გახსოვთ თქვენ ჩვენ ავედით კონკრეტული გეგმით ეს ეხებოდა იმ ინდუსტრიას, რომელიც ყველაზე მეტად დაზარავდა და რომელიც ერთ-ერთი ესე თქვა დრაივერი იყო ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის, ხო ეს ტურისტული სექტორი. ეს სექტორი ამ სექტორს გადაუვადა საშემოსავლო გადასახადი. ჩვენი თავიდან სამთვეზე ვამბობდით, მე 4 თვე გაკეთა. მე ამავდროულად მოხდა კონერის გადასახადის გადავადება. შემდგომ ხელისუფლებამ რამოდენიმე დღის წინ მოგცა ინფორმაცია და განცხადა კიდევაც 2 მილიარდის შესახებ, აქედან გარკვეული ნაწილი არის სწორედ ის ნაწილი, რომელიც გულისხმობს, რომ DGG დაუბრუნდება უფრო მეტი 400 მილიონი დოლარით მეტი ბიზნეს ვიდრე ის იყო გაკვეთილი 2020 წლის ბიუჯეტში. ასევე ძალიან საინტერესო სქემა დაიწყოს მუშაობას ეკონომიკის სამინისტრომ მუშაობს და მომდევნო კვირაში ჩვენ ჩართულები ვართ პროცესში. იქნება საკრედიტო საგარანტიო სქემის შემოთავაზება, აწარმოებს საქართველოს ფარგლებში ესეთი სქემა არსებობს, მაგრამ ის თლიან გადახვედა მოხდება. კი, თქვენ ბევრი რამ ჩამოთვალეთ, ეს მართლაც მნიშვნელოვანი არის ეს დეტალები, მაგრამ ამ დეტალებისაგან შედგება ის საშეღავათო სისტემა, რომელმაც ცოტა სული უნდა მოათქმევინოს და ასე ვთქვათ, მართლაც ხელოვნურ კომაში გადაყვანილი ქართული ეკონომიკა ისე არ გამოგვივიდეს, რომ გარდაიცვალოს, ხო? მაგრამ ჩემს გადაცემაში იყო საუბარი იმ შესაძლებლობებზეც, რომელიც აი პოსტპანდემიურ მსოფლიოს შეიძლება მოქონდეს საქართველოსნაირი ქვეყნისთვის. ანუ ჩვენ თუ სხვა ქვეყნებთან შედარებით ნაკლები დანაკარგით გავიარეთ, ვაჩვენეთ მართვის და ორგანიზების მაღალი ხარისხი, მათ შორის სამოქალაქო შეგნების თვალსაზრისითაც და ამ ხრივ გავხდით კიდევ უფრო მეტად შესამჩნევი დანარჩენი და განსაკუთრებით ცივილიზებული და განვითარებული მსოფლიოსთვის იმის გათვალისწინებით, რომ სავაჭრო ომების აქტიური ფაზა იწყება განსაკუთრებით შტატებსა და ჩინეთს, ევროკავშირსა და ჩინეთს შორის, ჩვენ მართლაც შეიძლება გაგვიჩნდეს ახალი შესაძლებლობები, მათ შორის ამ დიდი ინდუსტრიების, თუნდაც მცირე ნაწილის საქართველოში გადმოტანის და ვიქცეთ აი ამ მიწოდების ჯაჭვის ნაწილად. რამდენად რეალისტური არის ეს ხედვა და აქვს თუ არა ქართულ ბიზნეს ადგილზე ფიქრები ამის თაობაზე, მოწადინება, სურვილი და შესაძლებლობები, რომ მართლაც გავხდეთ ამ პროცესის აქტიური მონაწილეები და სარგებლის მიმღებები, ბენეფიციარები, ასე ვთქვათ. ბენეფიციარები. და ამი დავიწყებ, რომ შესამჩნევი. 3 წუთი გვაქვს დარჩენილი და მინდა რომ დასკვნის სახით მოგცეთ უფლება. შეიძლება ფაქტია, რომ ამას ვახერხებთ. პანდემიას ვებრძოლოთ და ის მივიყვანოთ ბოლოში, ჩათვალეთ, რომ ეს ძალიან ბევრ შესაძლებლობებს გაუხსნის ქვეყანას და მარტივად ვიტყვი. იცით, რომ ჩინეთში იყო ძალიან ბევრი წარმოება და ამ გეოგრაფიული არეალის შესწავლას შეიძლება ახლა ბევრი კომპანია ამაზე ჩაფიქრდეს და შეეცადოს. და ამისათვის საქართველოს იდეალური გეოგრაფია, საქართველოს ბევრი სავაჭრო ურთიერთობა გაფორმებული ხელშეკრულება მათ შორის ჩინეთთან, საქართველოში არ არის რესურსები ისეთი ძვირი, როგორც არის იგივე აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში, აქ არის მუშახელი ასე შემდეგ. ანუ ეს რაღაც ახალ პანჯერას გვაძლევს და ეს პანჯერა ჩვენ აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ. ეს არის ერთი. მეორე, ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქრონიკული ეკონომიკის ქრონიკული პრობლემა 90-იანი წლების დასაწყისიდან არის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, უფრო გასაგებენაზე ექსპორტი ბევრად ნაკლებია ვიდრე იმპორტი და აი ხელისუფლება სწორედ ამაზე ჩვენ ბიზნესთან ერთად ხელისუფლება ძალიან ბევრს საუბრობთ ამაზე, რამდენად მნიშვნელოვანია იმპორტის ჩანაცვლება. იმპორტის ჩანაცვლება არის ძალიან კარგი რაღაცა და ზოგჯერ ახლა ისეთი რაღაცა იმპორტის ჩანაცვლება თუ ექსპორტის ახალისება, ბატონსოს. ორივე ერთად. იმპორტის ჩანაცვლებაში ცუდი არაფერი არ არის. ხელოვნურად უნდა ჩაანაცვლოთ, თორე თუ შენ საშუალებას მისცემ ადგილობრივ კომპანიებს განავითარო თქვა იგივე სოფლის მეურნეობის პროდუქტები და ახლა ზოგადად შეიძლება რომ აი წარმოადგენთ ახლა რა ხდებოდა ამ პერიოდში ხო ჩვენ ბრინჯი, ციციბურა, ზეთი და ასე შემდეგ ქვილი ყველაფერი ექსპორტი ხდება საქართველოში და ისეთი ხორბალი და ბევრი რამის კი რა თქმა უნდა. თუ
რუსეთმა მაგალითად რამოდენიმე ხანი ერთი კვირა გაჩერებული ქონდა მოწოდებები და ჩათვალეს ჩვენ დიდი პრობლემის წინაშე შეიძლება დამდგარიყავით რომ არ ყოფილიყო შესაბამისი მარაგები ქვეყანაში. ანუ ძალიან მარტივად ვთქვათ, რომ იმპორტის ჩანაცვლება რაც არის, იმპორტის ჩანაცვლება ნიშნავს, რომ საექსპორტო დარგები განვავითაროთ, ხო? და ამაში არაფერი არ არის. მე დიდი მადლობა ბატონ სოსო. საცხაროდ უნდა დავამთავროთ რო გვეწურება, თუმცა ეს არის ის თემები, რომელიც აინტერესებს თითოეულ ქართველს, იმიტომ რომ მათი შემოსავლები, მათი ოჯახის წევრების, ასე ვთქვათ, სტაბილური დასაქმება ყველაფერი ამაზე არის დამოკიდებული და რა თქმა უნდა შევაფასოთ არსებული სიტუაცია, დავეხმაროთ ბიზნესებს და ადამიანებს დღევანდელ სიტუაციაში, რომ ეს რთული პერიოდი გადავლახოთ, მაგრამ უნდა ვიზრუნოთ ყველამ იმაზე, რომ ქართული ეკონომიკა გახდეს უფრო დივერსიფიცირებული, იყოს უფრო მყარი, უფრო სტაბილური, აქ იქნებოდეს პროდუქცია, რომლითაც საკუთარ თავსაც უზრუნველყოფთ და საექსპორტო რესურსსაც განვავითარებთ. ამაში ქართული ბიზნესის როლი უნდა იყოს წამყვანი, რა თქმა უნდა, ჩვენს მთავრობასთან ერთად. მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი